საქართველოს გული შიდა ქართლია. შიდა ქართლის გული გორია. გორის გული კი გორის ციხესიმაგრეა. რომელსაც მნიშვნელოვანი ადგილი უკავია შიდა ქართლში მიმოფანტულ ციხესიმაგრეებს შორის. დღეს მე მინდა გიმას მიძლოთ გორის გულში, გორის ციხეზე. ამბობენ რომ შიდა ქართლი ჩემპიონების სამჭედლოა. ეს ის მხარეა, რომელიც ცნობილია თავის დიდებული წარსულით, ციხესიმაგრეებით, კულტურული ძეგლებით, მუზეუმებით, ეკლესია-მონასტრებით და ულამაზესი ბუნებით. საუკუნეების მანძილზე გორის ციხე, როგორც ფალავანთა ფალავანი მედგრად იდგა გორის შუაგულში. ვინ აღარ უნახავს, თავის ვაჟკაცობით ქვეყნის ოთხივე კუთხიდან მოსული მტერი გაუოცებია. ყველაზე მეტად გორის ციხეზე ცხრა კარა მიყვარს. ციხეს 900 ჰქონდა. სიმაგრე რომ აგეღო, ცხრა კარი უნდა დაგელეცა. სწორედ ეს შეულოცავი ცხრა კარია ჩვენი გამძლეობის სიმბოლო. მე, გენო პეტრიაშვილი, გირჩევთ ჩამოხვიდეთ, ნახოთ და აღმოაჩინოთ შიდა ქართლი. დარწმუნებული ვარ, ვინც ამოვა ამ ციხესიმაგრეზე, ყველა მისი სიდიადით მოიხიბლება. აქ მიღებული ემოცია ყველა ადამიანმა უნდა განიცადოს. ეს არის ჩემი გორის ციხე, ეს არის შიდა ქართლი. ემეგობრეთ, აღმოაჩინეთ თქვენი შიდა ქართლი.